გამარჯობა ჩემ კარგებო, როცა შემოწმება გინდათ ხო პიანინის პირველ რიგში, მანახეთ აი ეს ჩაქუჩები, როგორ არის ჩაქუჩები, შენახული როგორია, პირველ რიგში ეს უნდა დავათვალიეროთ, შენახულია თუ არა, მერე აი ეს ვერბილბაკი, ამას იმს ქვია ვერბილები, აი ესენი ვერბილებია, რა მდგომარეობაში უნდა შემოხვდეს, ჟანგიანი არ იყოს ან რაღაცა. ასევე ჩემ კარგებო მანახოთ კლავიატურა, აი ეს კლავიატურა როგორია, აქ შემხედო აწეული არ იყოს, ასევე აი ეს თოკები უნდა ვნახოთ როგორ დგან თოკები არ იყოს შეჭმულები. აი ეს არის თოკები, აქ რო არის მიბულები ჩემო კარგებო. ეს ხო არ არის გაწყვეტილი ან თაგვისგან ხო არა შეჭმული. და მერე პირველ რიგში ძალიან კარგი იქნება თუ ესეც გააკეთეთ, რომ მაჩვენოთ როგორ მუშაობს კლავიატურა. თუ დაუკრა ცოტას მაინც რომ შემხედო როგორ მუშაობს. და შემიძლია რაღაც 1-80% მოგცეთ გარანტია რა მდგომარეობაშია თქვენი პიანინო. აი ესე პატარა ვიდეო გადავიღეთ ერთ წუთია თუნდაც. ტელეფონი 571 51 23 41 დამირეკეთ 571 51 23 41. შეგიმზადეთ პიანინოს სახლიდან გასულად.